Lize, ახლა კი უმცირესობის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ვაშაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. Საინტერესოა, როგორი არის თქვენი მოლოდინი? ახლა ჩვენ მოვისმინეთ, რომ მიხეილ სააკაშვილის დაპატიმრების შესახებ უმრავლესობის ლიდერი ამბობდა, რომ იგი ალბათ მოიძებნება წითელი ცირკულარი და მათ აქვთ იმედი, რომ მოხდება სააკაშვილის ექსტრადირება. Გისმენთ? Inga, სამწუხარო ის არის, რომ მიხეილ სააკაშვილს ნამდვილად ამ გადაწყვეტილებით არაფერი არ დაუშავდება. Ეს ყველამ ძალიან კარგად იცის, ის შეძლებს უპრობლემოდ გადაადგილება საზღვარგარეთ და თუ ვინმეს დაუშავდება, ეს არის საქართველო, იმიტომ რომ დღეს მთელი ცივილიზებული სამყარო დაწყებული ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი, კონგრესმენები, სენატორები, ევროპელი ლიდერები, ევროკომისარები, პარლამენტის წევრები, ცალკეული სახელმწიფოები, რა ვიცი, პოლონეთი, სხვები, აბსოლუტურად ყველა ძალიან კრიტიკულად ხვდება იმ გადაწყვეტილებას, რაც მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ, ქართული ოცნების ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებამ. Ეხლა ჩემს ინა გამოსვლას უსმენდი და ცოტა მე ვფიქრობ არასერიოზულია საუბარი, რომ ესე სახელმწიფო დეპარტამენტის ხელმძღვანელი და სახელმწიფო დეპარტამენტი ევროკომისრები თურმე პირადი მეგობრები არიან მიხეილ სააკაშვილის და ამიტომ აკეთებენ ამ განცხადებას. Მე ღიად გეტყვით, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის მეგობრები, მეგობარი არ არის პუტინი, რომელსაც ძალიან გაეხარდა ეს გადაწყვეტილება. Ჩვენ ერთი რამე უნდა გვესმოდეს, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური კონტექსტი მსოფლიოში იცვლება ყოველდღიურად. Და რაღაცატომ ისე ხდება, რომ საქართველო ხდება ასე ვთქვათ, განყინებულია ცივილიზებული სამყაროსგან. Დღეს უკრაინაში ხედავთ რა ხდება. Სანქციები ედება რუსეთს. Სანქციები ეხსნება ირანს, რომელიც თანამშრომლობას იწყებს ცივილიზებულ სამყაროსთან. Და რას აკეთებს ამ დროს საქართველოს ხელისუფლება? აზერბაიჯანთან ურთიერთობას ძაბავთ, ირანთან სავიზო რეჟიმი შემოვიღეთ, უკრაინასთან აბსოლუტურად სამარცხვინო განცხადება. ხა მე უკრაინაში ვიყავი, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ეს განცხადება გააკეთა. შოკში იყო უბრალოდ უკრაინის ხელისუფლება, იმიტომ რომ გამოვიდა, რომ იცით რა, ეს თქვენი საქმეა და ჩვენ რუსეთთან ვალაგებთ ურთიერთობას. Და ამასაც ხედავთ, როგორ ალაგებს ურთიერთობას. Და ამას ყველაფერს დამატებული უკვე ეს გადაწყვეტილება მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, რომელიც აბსოლუტური კრიტიკა მისახურებს მთელი მსოფლიოს მხრიდან. ხახნო, ეხლა მოდით რა ღია თქვათ რა, მანუ თუ გონია ვინმე საქართველოში, რომ ჩვენ სიცრუეში, ასე ვთქვათ, მიხეილ სააკაშვილი სიცრუეში ამყოფებს მთელ მსოფლიოს? ეს არის მართლა ამის საპირისპირო არგუმენტი. ხო, რაღაცა რაციონალობაზე უნდა ვიფიქროთ. ვის აზარალებს ეს გადაწყვეტილება? საქართველოს აზარალებს და არა მიხეილ სააკაშვილს. მიხეილ სააკაშვილის მიმართ ზებნა არ გამოცხადდება. Არა, არ გამოცხადდება, რას ნიშნავს? თუ გამოაცხადებს და საქართველოს გადაწყვეტს ინტერპოლს, რატომ? იმიტომ რომ უკვე შეფასებულია ეს პოლიტიკურ მოტივირებულ გადაწყვეტებად. მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკურ თავშეფარი არ დაჭირდება არც ერთ ქვეყანაში დამეჯერეთ. მიხეილ სააკაშვილი ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში უპრობლემოდ ივლის. ამერიკის შეერთებულ ხა პუტინი ვერ ჩავა რუსეთში, ნამდვილად ვერ ჩავა და ვერც ვანუატუში ჩავა და ვერც ვენესუელაში ჩავა. ნამდვილად ვერ ჩავა ამ ქვეყნებში პირდაპირ გეუბნებით და ვერც აქამდე ვერ ჩავიდო და ამ ქვეყნებში და არც აპირებდა ჩასვლას ამ ქვეყნებში, იმიტომ რომ ისინი არ არიან. Და ეხლა აღმოჩნდა ისე, რომ საქართველო არის რუსეთის პარტნიორი თითქოს და ცივილიზებული სამყარო სხვაგან არის. Ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლება გამოდიოდეს და ყირიმის ოკუპაციასთან ერთად საუბრობდეს აფხაზეთის და ცხინვალის ოკუპაციაზე, საუბრობდეს მცოცავ ოკუპაციაზე, საუბრობდეს იმ აკუპარტებზე, რასაც აბავენ. ამის ნაცვლად ჩვენ რას ვეუბნებით ცივილიზებულ სამყაროს? ვიცით რა, პოლიტიკური დევნით ვარ ჩვენი, ჩემი ქვეყნის შიგნით დაკავებული და საერთოდ არ მაინტერესებს პოლიტიკურ დევნას რა შეეხება. ბატონო გიორგი, მთავარი იმბრალდებების მიუხედავად, რაც მას ჰქონდა წაყენებული, ერთადერთი და ყველაზე მთავარი ეს აღმოჩნდა 7 ნოემბერი, ტელეკომპანია იმედის დარბევა, მომიტინგეების დარბევა და ბადრი პატარკაიჩვილის ქონების მითვისება, რის გამოც მოხდა პატიმრობის შეფარდება. Ჩვენ შეიძლება განსხვავებული აზრი გქონდეს 7 ნოემბერთან დაკავშირებით. Ჩვენ შეიძლება ვერ შევთანხმდეთ რაღაც კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, მაგრამ იცით რა არის? გარეთ ობიექტურად მოაზროვნე ადამიანებს, ხო რაღაცა უნდა წავიკითხოთ ისინი რას გვეუბნებიან. Თუ ამას მთელი ცივილიზებული სამყარო, ყველა ლიდერი, მსოფლიო ლიდერი ამას აღიქვამს პოლიტიკურ დევნად და პოლიტიკურად მოტივირებულ საქმედ, მაშინ ჩვენ ხო არ უნდა დაუფიქრდეთ იმაზე, რომ მართლაც პოლიტიკური დევნა ხო არის? აქ ხო არ არის ჩემს მოსაზრებაზე, ან არ ვიცი, დათო საგანელიძის მოსაზრებაზე, ან სხვის მოსაზრებაზე? აქ ჩვენ ვსაუბრობთ მსოფლიოს ცივილიზებული სამყაროს. ანუ თქვენ არელით, რომ შესაძლებელია მოხდეს რეალური დაპატიმრება მისი ინტერპოლის ძებნით? მიხეილ სააკაშვილს ხო, კარგით, ეს ხო სასაცილოა უბრალოდ. ეს ხო სასაცილოა, ეს არ მოხდება. ეხლა ყველამ ძალიან კარგად იცის და საერთოდ ჩიხში იყენებს თავის თავს ქართული
მიოცნების ხელისუფლება. Რეალურად საქართველო ახდენს თვით იზოლაციას ცივილიზებული სამყაროსთან, იმიტომ რომ უკრაინაში უკვე ძალიან ცუდად აღიქვამენ ჩვენ განაცხადებს, აზერბაიჯანმა საზღვარი დაგვიკეტა, თურქეთთან ურთიერთობა დაულაგებელი გვაქვს და ვისთან ვალაგებთ ურთიერთობას? რუსეთთან, რომელიც ასევე ამის საპასუხოდ რას აკეთებს? Რომ მე თავისუფალ ვაჭრობის შეთანხმება საქართველოსთან გავაუქმებ. Კარგით, თუ შეიძლება სამუდამოდ უნდა გაიგოს ყველა, რომ 7 ნოემბრის თემას მოუწოდეთ. Თუ შეიძლება მე წეღან დაგისვით ეს კითხვა, ანუ ერთადერთი საქმე ეს აღმოჩნდა 7 ნოემბერი, ვის საფუძველზე სააკაშვილის წინასწარი პატიმრობა შეეფარდა. Მე მაინტერესებს თქვენი პასუხი, ანუ იგივე 7 ნოემბერთან დაკავშირებით თქვენ ალბათ მოისმინეთ ხო მიხეილ სააკაშვილის განცხადებებით, სოდის ყოფილი ხელმძღვანელის განცხადებებით, გაუჩნდა ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან ბევრი კითხვა. Მე კი ასეთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ, თუ კი არსებობდა ინფორმაცია აი იმის შესახებ, რაზეც იყო საუბარი, რომ პატარკაცის შვილი გეგმავდა, როგორც ითქვა, ადამიანების ლიკვიდაციას. Რატომ არ მოხდა ეს ფაქტი? Მით უმეტეს, თუ კი ეს იცოდა ძალიან მაღალი თანამდებობის ბევრმა ტიპმა, იმ ფილმებში, რომელიც იყო საგამოძიებო ფილმები, ეგრეთ წოდებული გაკეთებული, მაშინ იმ მოვლენებთან დაკავშირებით. Რატომ არ მოხდა? ერთი წუთი ჩამოგითვლით, რომ მერე თქვენი პასუხი მოვისმინო. Რატომ მოხდა ისე, რომ ჩვენ როგორც ირაკლი კოდუასგან მოვისმინეთ, აღმოჩნდა, რომ ვანო მერაბიშვილმა მას შეაწყვეტინა ამ საქმეზე მუშაობა, როგორც მან თქვა, და დანარჩენი სამი ადამიანი, ვისი როგორც ითქვა, ლიკვიდაცია იგეგმებოდა, აღარ აღმოჩნდა შემდეგ საინტერესო გამოძიებისთვის. ძალიან ბევრი ფაქტი არის ისეთი, რაც ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. Რატომ მოხდა ისე, რომ მაინც და მაინც ამ საუბრის ჩანაწერი არ არსებობს იმ ჩანაწერში, რომელზეც იყო ლაპარაკი? Აი ამაზე მაინტერესებს თქვენი პასუხები, იმიტომ რომ იცით რა არის, ეხლა მე საქმის დეტალებში ნამდვილად ვერ შევალ, იმიტომ რომ არ ვიცნობ ამ საქმეს დეტალურად. Მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ მე მჩება შთაბეჭდილება, რომ ბევრი შეცდომა სწორედ ხელისუფლების მხრიდან თავის დროზე 2007 წელს დაშვებული, რომ ბოლომდე არ მოხდა ამ საქმეების გამოძიება, რომ ყველაფერს თავის სახელი დარქმეოდა. ეხლა მე ვფიქრობ, რომ იგივე კონკრეტული პირების განადგურების გარდა კონკრეტული ჩანაწერია, სადაც ამბობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრის განადგურება უნდა მოხდეს, ხო, ფიზიკური ლიკვიდაცია უნდა მოხდეს. Ეს ამ ჩანაწერში არის და მოიცით, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია, თუ უფრო მეტად მნიშვნელოვანია? Прокуратура ამ ჩანაწერს ფალსიფიცირებულს. Ანუ ახლა პროკურატურა ფალსიფიცირებულს უწოდებს დღეს, როგორც ვიცი, სოციალურ ქსელებში გაჩნდა, გამოაქვეყნა ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, თუ არ ვცდები, ეს ჩანაწერები გამოაქვეყნეს პროკურატურამას, თავის ჩანაწერები გააკეთოს ექსპერტიზა, არის თუ არა ფალსიფიცირებული. ახლა ყველაფერზე შეიძლება თქვა ფალსიფიცირებულია, ტყუილია, მაგრამ შენ უნდა გქონდეს არგუმენტი, არა უბრალოდ ადამიანების ჩვენება, რომელიც სამართლებრივ კაზუსებში არიღებს ხოლმე მონაწილეობას, მტკიცებულება უნდა გქონდეს, რომ ყალბია. ახლა რა თქმა უნდა, გამოვა ღარიბაშვილი და იტყვის, რომ ყალბიაო ეს ჩანაწერი. Da, იგივე ამბობს რაფალიანცის საქმეზე და ბევრ სხვა საქმეზე კიდე, რომელზეც არის ხოლმე ხშირად საუბარი. Მაგრამ თავი ერთი რაღაც არის, ინგა. ერთ რამეზე უნდა დავფიქრდეთ, რომ რაღაცა ხო არსებობს მსოფლიოში ადამიანები, ვინც არიან ჩვენი პარტნიორები, ვისაც გული შესტკივა საქართველოს მომავალზე და ისინი აღიქვავენ საქართველოს პარტნიორად და მათ აზრს რაღაცა ანგარიში ხო უნდა გაუწიოთ. Აი ნასო ამბობ, ვიცით რა არის. გასაგებია უბრალოდ უსმენდი უკაცრავად თქვენ გადაცემა, აუცილებლად მინდა შევეხო, რომ ისო დაშალესო ეხა უკრაინაო, ნაციონალური მოძრაობაც მონაწილეობას იღებს ამ ყველაფერში, რომ შლიანო. ვინ დაშალა ევროკავშირის შლის და ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი აერთიანე? თუ შეიძლება ისევ აქეთ გადმოვიდეთ. ცოტა ლოგიკასთან ახლოს უნდა ისევ აქეთ გადმოვიდეთ, თუ შეიძლება. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმ ჩანაწერზე საუბარს, ინტერვიუს, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, იმიტომ რომ სულ ერთია მესმის, რომ თქვენ არ იცით ესე დეტალურად საქმის დეტალები. მე ვამბობ, რომ სულ ერთი არ არის, როდესაც ადამიანების ლიკვიდაციაზე გაისმის ბრალდებები და ამიტომ უსვავ ამას ხაზს. მაგრამ აი ირაკლი კოდუამ თქვა, რომ მე პოლიტიკოსი ბძანდები თქვენ და პოლიტიკური შეფასება იურისტი ბძანდები სამართლებრივში. ვანო მერაბიშვილი, როგორც შოთაუტიაშვილმა ეხა დაადასტურა ჩვენს ეთერში, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრი და სამინისტრო ხელმძღვანელობდაო ამ ოპერაციას. შემდეგ ირაკლი კოდუამ თქვა, რომ ჩემთვისაც გაუგებარი მიზეზებით მერაბიშვილმა გადაწყვიტა, რომ ეს საქმე გაეჩერებინა. რა ხდებოდა თქვენს ხელისუფლებაში? ანუ მერაბიშვილი და დაუშვათ ირაკლი კოდუა სხვადასხვა თამაშ თამაშობდნენ? მერაბიშვილი ცალკე თამაშ თამაშობდა? გუშინაც სააკაშვილმა გაუსვა ამას ხაზი, რომ აი ყველაზე აქტიური ურთიერთობა ბიძინა ივანიშვილთან ჰქონდა მას? დიახ, მე ვფიქრობ, რომ ერთი რაღაცას უნდა გაუსვათ ხაზი რა, რომ ეხლა ეს კითხვა პირველი ალბათ ვანო მერაბიშვილს უნდა
დაუსვათ, აუცილებლად. Მე ჩემ პოზიციას გეტყვით, მე რას ვფიქრობ ამ საქმესთან დაკავშირებით და არა მარტო ამ საქმესთან, სხვა ბევრ საქმესთან დაკავშირებით. Სამწუხაროდ იყო ხოლმე პრაქტიკა წინა ხელისუფლების დროს, როცა გამოძიება ბოლომდე არ მიდიოდა და ყველა კითხვის ნიშანს პასუხი არ ეცემოდა. Მათ შორის, როცა საუბარია სახელმწიფო გადატრიალებაზე, ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მარტო ბადრი პატარკაციშვილი, არამედ ვინ შეიძლება ყოფილიყო ამ საქმეში მისი თანამონაწილე. Რომ ყველა ის ადამიანი მიეცეს პასუხისგებაში. Телекомпания Имеди журналистები რომლებსაც ეცნაძმა რომ ეხება მე ხო არ მითხოს ხო შეიძლება რომ ბადრი პატარკაციშვილს ყავს სხვა თანამზახველი თუ იყო სახელმწიფო გადატრიალებაზე საუბარი თუ იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს ფიზიკურ განადგურებაზე საუბარი მე ხო არ საუბრობ თქვენზე როგორც ჟურნალისტებზე როგორც ამაში თანამონაწილეზე და არც ერთ შემთხვევაში არ უშვებ ამ საკითხს მე გეუბნებით რომ ჩემი აზრით შეცდომა იყო ის რომ ეს გამოძიებები ბოლომდე არ მივიდა რომ ყველა ის მასალა თუ რამეზე კითხვის ნიშანი არსებობდა ყველაფერს პასუხი უნდა გასცემოდა რომ ეთქილდა სამუდამოდ ყველა ცოდნა არა უტიაშვილმა შეიძლება იყო არა ერთი წუთით რა კი ბატონო თუ თუნდაც ესე ვთქვათ რა თუ ეს ფაქტი იყო რაზეც იყო საუბარი კოდუას ხო კოდუასთან საუბარი კოდუა რასაც ამბობს ამ შემთხვევაში მაშინ რა თქმა უნდა ნებისმიერ იმ ადამიანის ვინც პასუხისგებელია გამოძიებაზე ეს არის სერიოზული შეცდომა თუ ამას ყურადღებას არ აქცევს მაგრამ ჩვენ უნდა მოვიცმინოთ აუცილებლად ვანო მერაბიშვილის პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით მისი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით თუ თქვათ მას რა რით ხემძღვანელობდა ეს ადამიანი კიდევ ერთხელ მინდა ერთი რამ თქვა რომ ეს ყოველდღიურად იცვლება გეოპოლიტიკური მდგომარეობა ჩვენს გარშემო. Საქართველო სამწუხაროდ ექცევა იზოლაციაში აი ამ პროცესში. Ჩვენ ვართ თამაშგარე მდგომარეობაში. Პარტნიორს ვეძებთ იქ, რომელიც პუტინის დღეები დათვლილია და ერთი რამე უნდა გვესმოდეს, რომ პარტნიორს არ უნდა ვეძებდეთ პუტინში, რომელსაც ერთ-ერთი ოცნება აქვს, რომ დაშალოს საქართველო და დააკუთვნოს ჩვენი ტერიტორია. აი ეს უნდა გვესმოდეს ასყველაზე მთავარია. Კარგად ჯანდებოდეთ, გმადლობთ რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა ეს